მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს უშვენიერესი ტარო, აი ესეთი ეფექტით. ივლისის თვეზე, ივლისისთვის პროგნოზზე. ძირითადი მიმართულებით, რაც გვაინტერესებს. რომანტიკული ურთიერთობა. Კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, ვისაც მაგალითად საბუთის აღება უნდა, ვისაც სასამართლო პროცესი აქვს ჩანიშნული ივლისში, ჯანმრთელობა, გამგზავრება სხვა ქვეყანაში, აი ამაზე ყველაფერზე დავსვავ შეკითხვას და ამოვიღებ არკანებს თქვენთვის, პასუხებს, გავცემთ პასუხებს. ეს არის საჯარო გაშლა, რა თქმა უნდა, გარანტიას ვერ ვიძლევი, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა, თქვენ ხართ ძალიან ბევრი. Მე თქვენ ვერ ხედავთ, უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის შემთხვევაში. ტაროს გაშლის შემთხვევაში. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინათ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვისაც ძალიან გამოადგება ეს ინფორმაცია ივლისის თვეში. ანუ ვსაუბრობთ ივლისის თვეზე. Da, სხვადასხვა სფეროში, მიღწევებზე, პროგრესზე, წარმატებაზე, სიხარულზე და ბედნიერებაზე. Ნახოთ. Ჩვენ სხვა არ გაინტერესებს, მარტო პოზიტივი, სიხარული, წარმატება და ბედნიერება. Აბა როგორ? Განწყობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Რასაც რაზედაც ვფიქრობ, როგორც ვართ განწყობილი, ისეთ სიტუაციებს ვიზიდავთ. Სამყარო ესეა მოწყობილი. Ნახოთ აბა, ზოგადად ივლისის თვე, როგორი ჩანს? Თქვენთან მიმართებაში, ზოგადად ივლისის თვე, ტრიუმფალური გამარჯვება. Ამას შეხედეთ. ივლისის თვე იქნება კმაყოფილების, წარმატების მიღწევის, სიყვარულის, გაგების, გამარჯვების. ვისაც აქვს ჩაფიქრებული მაგალითად გამგზავრება, სავარაუდოდ გაემგზავრება. Ну, აი ესეთი სიტუაცია. Ეს არის პირველი უმთავრესი არკანი ზოგადად ივლისის თვეზე. Ეხლა დანარჩენი. Ცალ-ცალკე სფეროებს მიუყვეთ. Пирати уртиертоба ივლისის თვეში ნახოთ როგორ წარიმართება пирати уртиертоба пирати уртиертоба მე ესე ვფიქრობ რომ თქვენი პარტნიორი გამოდგას ნაპიც თანაც საჩუქრით ანდა ძალიან ისეთი კარგი წინადადებით საინტერესო ტკბილი საუბრით ყოველ შემთხვევაში ეს უკვე ნაბიჯის გამოდგმა ეს შეიძლება იყოს ხანგრძლივი დაპაუზების შემდეგ გადმოთქმა ნაბიჯის ან ახალი ურთიერთობა თქვენ წარმოიდგინეთ ივლისის თვეში ახალი ურთიერთობის დაწყება. Აი ნახეთ პიროვნება რომელიც ნაბიჯს გავს თქვენკენ, რაღაცა ესეთი ფლირტს გთავაზობთ. სიყვარული სასიყვარულო თამაში გიწევთ. Რაღოთ ახლა მოკლედ შევეკითხოთ. Აქ თხოვნა შემომდის, რომ ამოვიღო კარტი ჯანმრთელობაზე, ამოვიღო კარტი კარიერაზე, ამოვიღო კარტი ურთიერთობაზე. Აი, ვიღებ კარტებს ამ სხვადასხვა თემებზე, ამ სხვადასხვა შეკითხებზე. Შემდეგ, როგორ შეიძლება განვითარდეს ეს ურთიერთობა ივლისის თვეში? აი ეს ურთიერთობა, აი ეს. Განახლებული ან ახლა დაწყებული. Როგორ შეიძლება განვითარდეს? Აქ ჩანს ცხრიანი სკვერთხები, სხვათაშორის თქვენ დაფიქრდებით. დაფიქრდებით თქვენ შეხვიდეთ თუ არა ამ ურთიერთობაში. ცოტა არ იყოს შიშით გეხართ, რაღაცა ინტუიცია რაღაცას გკარნახობთ. Შეიძლება სულს უნდოდეს, მაგრამ გონება სხვას გეუბნებათ. Რა საინტერესოა? Აი გონება რას გეუბნებათ? სიტუაცია რომელშიც გინდათ შესვლა, მაგრამ თავს იკავებთ, რომ თავის ადგება არ გინდათ უბრალოდ. Აბა ნახოთ ერთი ამ დროს პარტნიორი რას ამობს, რა ნაბიჯებს დგამს თქვენთან მიმართებაში. პარტნიორს ეს ძალიან არ მოსწონს, არ არის კმაყოფილი, რომ თქვენ არ ემორჩილებით მის ნებას, ნუ ემორჩილებით ცოტა ისეთი თემა, ის კი არ გაძალებთ თქვენ, უბრალოდ მის გამოწვევაზე არ პასუხობთ, ისე როგორც მას სურს. Დიახ, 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 თქვენ რაღაცას კარნახობთ. Რაღაცას კარნახობთ, ინტუიცია ქვეცნობიერი რაღაცას კარნახობთ. Ანუ ივლისის თვეში, რაც ეხება პირად ურთიერთობას, თავს იკავებთ თქვენთან მიმართებაში, ცოტა არ იყოს გონება კარნახობთ, რომ რაღაცა შეიძლება ვერ იგრძნოთ თავი ამ ურთიერთობაში ისე,
როგორც საჭირო იქნება თქვენი ბედნიერებისთვის. Კარგით, გადავიდეთ ახლა შემდეგ საკითხზე. Კარიერა, ბიზნესი, წარმატება ივლისის თვეში. Კარიერა, ბიზნესი, წარმატება ივლისის თვეში. Კარიერა, ბიზნესი, წარმატება ივლისის თვეში. Კარიერა და წარმატება კარგი იქნება და აწყობილი იქნება საქმე თქვენს კარიერაში, თქვენს ბიზნესში, ნახეთ. Როგორც ჰარმონიული ურთიერთობა შეყვარებულებს შორის, აი ისე იქნება თქვენ და თქვენი კარიერა. Ჰარმონიზირებულად, დაჰარმონიზირებული. Ასე, ჩემო ბატონო, დაბა თქვენი მომავალი პროგრესი, პროგრესი წარმატებისკენ. კი ბატონო, აქ ჩანს შვიდიანის კვერთხები. Ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანი აი თავზევით ძალა რო აღარ არის, ისე აქტიურობს, რომ გადაალახოს ეს რაღაცა, ბევრი რაღაცა წინააღმდეგობები, ნახეთ. ყველაფერს იკლებს, ჩასაცმელს, გართობას, ყველაფერს, ოღონდაც გადაალახოს აი წინააღმდეგობები. ეს წინააღმდეგობები შეიძლება იყოს ვიყვნენ ადამიანები, შეიძლება იყოს სიტუაციები. ყოველ შემთხვევაში მაღლად გეხართ თქვენ. Მაღლად გეხართ აი ამ ყველა წინაღობაზე. Ეს ეხება კარიერას, ბიზნესს და საქმიანობას. Დაბა ვნახოთ ერთი შევეკითხები. ივლისის ბოლოს როგორ ხედავთ საქმიანობასთან დაკავშირებით? ივლისის ბოლოს ხედავთ ასეთ სიტუაციას. დაწყნარებულია სიტუაცია, რამდენადაც ზაფხული მოიაზრება როგორც პასიურ სეზონად. ყველა საქმეში, იმიტომ რომ ადამიანები იღლებიან, ცხელა, ქალაქიდან და ქვეყნიდან გასვლას ამჯობინებენ და დასვენებას ამჯობინებენ და ცოტა არ იყოს შენელებული ჩანს თქვენი საქმიანობა, მაგრამ ეს მხოლოდ შენელებული, მეტი არაფერი. არავითარი უკან დახევა და რაღაცა. აი აქ ცოტა შემცირება ჩანს ივლისის ბოლოსთვის, შემოსავლის შემცირება, მაგრამ სტაბილური. თქვენი სურვილის ასრულება, რასაც თქვენ ფიქრობთ თქვენ საქმიანობასთან დაკავშირებით. ეს თქვენი სურვილის ასრულება უკვე გამოჩნდება ივლისის თვეში, ხოლო ასე ვთქვათ, ფოთლებს გამოისხავს და ნაყოფს გამოისხავს უფრო შემოდგომაზე. Თქვენი ჩანაფიქრი კარიერასთან დაკავშირებით. აი ეს შეგიძლიათ თქვენ დაასკრინოთ თქვენს კარიერასთან დაკავშირებით. ივლისში თქვენი საქმე ცოტა შენელებულია, მაგრამ გააქტიურდება და უფრო აი თავის ნაყოფს გამოიღებს და თავს გამოიჩენს შემოდგომის თვეებში. ეს რაც შეეხება კარიერა, ბიზნესი და საქმიანობა. Შემდეგ ჯანმრთელობა. ბევრს აინტერესებს ჯანმრთელობის საკითხი ივლისის თვეში. აბა ვნახოთ, ჩემო კარგებო, ჯანმრთელობის საკითხი ივლისის თვეში. ივლისის თვეში ჯანმრთელობის საკითხი ვნახოთ. ივლისი და თქვენი ჯანმრთელობა. ივლისის თვეში თქვენ ჯანმრთელობა. დასვენება გჭირდებათ. აი ესე. წადით, გაერთეთ. ღრმათი სუნთქეთ, იმღერეთ. ლაღაც გაატარეთ ის შვებულება თუ რაც არის ის პერიოდი და დაბრუნდით დასვენებული. თქვენთვის აუცილებელია დასვენება იმისათვის, რომ უფრო პროდუქტიულად გააგრძელოთ მუშაობა ნებისმიერ საკითხში. Და გაძლიერებული ჩამოხვალთ. აი ესე. ეს რაც შეეხება ჯანმრთელობას, ანუ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით გავიგეთ, ხო? მიხედეთ საკუთარ თავს, საკუთარ ჯანმრთელობას, დაისვენეთ. თქვენ სხვა არაფერი არ გჭირდებათ, დაისვენეთ. ვისაც შეუძლია მედიტაციები გააკეთოს. ლოცვებიც კარგია, ლოცვებიც კი არა, ლოცვებია კარგი. ეს იგივე მედიტაციებია, ლოცვის დროსაც ადამიანის გადართვა ხდება, მისი ემოციების რაღაცა ესე მოშვება, რელაქსი. ლოცვა არის სასწაული, ლოცვის ძალა. თქვენი სიტყვებით რომ წარმოგოთ, თქვენი სიტყვებით რომ ესაუბროთ სამყაროს. აი ესე. Შემდეგ
თქვენ ჩანაფიქრი, ზოგადად აი რაც გაქვთ ჩაფიქრებული ივლისის თვეში, აბა ვნახოთ ერთი, როგორ ხედავ სამყარო ამ თქვენს ჩანაფიქრს. როგორ ხედავ საერთოდ ამ თქვენს ჩანაფიქრს ივლისის თვეში, თქვენს ჩანაფიქრს. Თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც დაკავშირებულია წარსულის, ცოტა ისეთი გამოუვალი სიტუაციებიდან გამოსვლის საკითხს ეხება. Ragațas tavi unda daagțiot, da tkven es gindat rom ragațas tavi daagțiot, an vigațas. Ai es azrebi, romlebits majlajunasavit gitrialebt tavshi, es qualaperi tsarsulshi tava. Da rogorts ragaț iseti koshmaruli sizmari, ise darcheba tkvens ukan zurgs ukan da tkvens in aris zalien iseti kargi kargi informatsia. Chota ar ikos es koshmaruli sizmari gashinebt. Magram es chatvalet rom sizmaria. Da, mă pot, tkveni ჩანაფიქრთან დაკავშირებით. Tkveni ჩანაფიქრი არის გამოუვალი სიტუაციიდან გამოსვლა და ვნახოთ აბა, რომ დასრულდება ეს თქვენი კოშმარული სიზმარი. Რის რა რეალობის წინაშე დადგებით? Ივლისის თვეში. Აქ ჩანს ძალიან დიდი წარმატება, დიდი სიხარული მოდის. Ეს შეიძლება იყოს ეს სიხარული დაკავშირებული, არ ვიცი, საგურორდო რომანთან, თუნდაც კარიერულ წარმატებასთან. Agretve im წარმატებასთან და im დასაწყისთან რაც იღებს სათავეს ივლისის თვეში და შემდეგ გაგრძელდება აგვისტო სექტემბერშიც. Აი აქ ამოდის აი ესეთი კარტი ამოვიდა არკანი. Ესეც შეგიძლიათ დასკრინოთ ულამაზესი ვარსკვლავებიანი არკანია, სამყაროს შეწევნა, სამყაროს მადლი მოდის თქვენზე. Ძალიან ჩქარა. Უსწრაფესად შეიძლება ითქვას. Da bolos, samparos hrcheva tkventvis, ivlisis tvestan dakavshirebit. Ras girchevt samparo, ivlisis tvestan dakavshirebit. Ras girchevt samparo, ivlisis tvestan dakavshirebit. Vnakhot. Ivlisis tvestan dakavshirebit. Samparo girchevt rom. Es hrchevats aris da es qvelam unda gaitvalisinos. Nebismieri წარმატებისთვის. Atetrianit rom ipovnot kuchashi. Imistvisats madloba utkharit samqaros. Nebismieri წარმატებისთვის, nebismieri kargi movlenistvis, nebismieri bedniri situatsiistvis, rats moxteba tkven tskhovebashi, madloba utkharit samqaros. Madloba chemo mfarvelo angelozebo. Madloba chemo zetsiuro mfarvelo masavleblebo, rom karnakhobt. Როგორ გამვლიოთ ჩემი წუთი სოფელი, რომ იყოს უფრო ნაყოფიერი, უფრო ჭკვიანური ჩემი ყოველი ნაბიჯი. Და ესე, ასეთნაირად შემოკარგებო, მადლობა უთხარით სამყაროს ყოველი სიკეთისთვის, რომ ორმაგად, ხუთმაგად და ათმაგად მიიღოთ სამყაროდან მადლი ღვთისა. აი ეს არის რჩევა სამყაროდან. ეს არის ღვთის მადლი. Ai ესე ჩემოკარგებო, ესეთ ინფორმაცია იყო ივლისთან დაკავშირებით. Მე ვფიქრობ, რომ ივლისი ზოგადად ძალიან კარგი თვე იქნება, ძალიან მშვიდობიანი, ძალიან კმაყოფილები ვიქნებით, ინებოს ღმერთმა, ზოგადად იყოს მშვიდობა ქვეყანაზე, პლანეტაზე, ქვეყნებს შორის, სახელმწიფოებს შორის, ოჯახებში, ჩვენს თავს იყოს მშვიდობა და ზოგადად საერთოდ იყოს მშვიდობა რა, იყოს. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურათათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. Ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ და ვთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის პროცედურა თუ რიტუალი აი ასეთნაირად ხორციელდება. თქვენ ხართ თქვენს მობილურთან მე აქ ჩემს მობილურთან შუაში არის ტარო თქვენ დასვალთ შეკითხვას მე როგორც ტაროლოგი როგორც შუამავალი ტაროსა და თქვენ შორის შუამავალი ვიღებ არკანს რა არკანი ამოვიდა აჰა ნახეთ როგორი არკანი ამოვიდა ეს არის მაგიური ქალი რომელსაც ბევრი საშუალება უპყრია ხელთ რომ თავი ბედნიერად იგრძნოს ეს არის დიპლომატი, ეს არის ჭკვიანი, ეს არის გონიერი, ეს არის ტელეპათიურად განვითარებული ადამიანი. Და საერთოდ ისეთ ეპოქაში გადავდივართ, რომ მერწყულის ეპოქაში, როცა ქვეცნობიერი და ტელეპათიური ნიჭი უნდა განვითარდეს.
Rațu pro suliere bit vikne bit, ați văzut că suliere bit gzaze șef gebit, mitu pro, ca în mitar de bat, ce înșit elepateuri nici, mitu pro ahlos, bit gebit samparostan. Da, samparo, ratkmaunda, arda acolnipsa, ce înse catmova, es madli, rasatskvia, hedva, natel hedva, da, elepateuri nici. Aici ce mă gargebo. Dar nici acum exilul de saubari. Am avut atât când îmi adlireba videoclipul cu amuta like, dați capet titlul cu niște like. Unicul vânzător cuvânt fiș pirverici. Este o gurță adlirebs că am avut uleba. Dar os mimart. Dar os tu își arsă uțile beles madluba. Cem fiș. Rugor să motivație trom covel tredreși ram din germese magat adot informație bida. Gagap trilot ce gai aragot aiam informație bida prognoze bida. Da, dar os arhist armate pe ganvitare, bisui saris, kidev, auzibil, titlul, tkveni, laiki, șelbait, kosom, tkveni, aici tkveni, saierto, dar os arhi, dgas, tkvens, laikepse, tkvens, motone pepse. Da, amitom, zanian dirim, mișnul, bax, tkvens, laikeps. Ardaiza, rut, da, laiket, video, gamuit eret, dar os arhi, visat, argamogit eriat, da, visat, gamuit eret, gapt, uhrmesim, abloba, tkven, romom, klebit, tremde, rom, mismend, dar om hart chemtan ertat. Minda gisurot jamtveloba betnireba kargat qopna da ghtishe tsevna konodet. Betnire dghebi tken. Omavshe kvetramde.